Hidistau Shevgarata Virava. Chakrulo. Մոգեսամլապից ուրպաս որ ադիանցունելի ուտ կոնուսմենց սազոգադոր բրիվ ռադիոս FM աս որսադա ուտղսը, թվելիսի ստրոյիտ չես ուլդը ծամետի սատի դամ տորմետի զուտի, հատացեմ է չակրոլոյից գաս պիրդապիրետերշ Mogesalmebit, sasiam, dam șuidobin, dreminda ghisurot, tavina dreminda telefonic, nu rebi și gaxemet, ori ormoci, otmuzda tertmeti, otmuzda tormeti, ori ormoci, otmuzda tormeti, otmuzda tormeti. Pe picior, auzilor, ca kihte, ca ja mogin debat cu ce intenta ca și reva, torciun zelen, seriozuli, da, martas ambolo period, ce gestii de camurciuli, ansamble cu iubile se, cu kneba sau pari.
საოცარი მოხდის სიმღერა მოვისმინეთ და ზუსტად ხედრული დღე ზუსტად 14 ივნის საოცარი ტრაგედიის რომელიც ჩვენ შევესწარით ამ და კიდევ ერთხელ მინდა სამძიმარი გამოუცხადო იმ დაღუპულების ოჯახს და მადლობა მათთვის ყოველთვის მათ გვერდში დაოდგა და ჩვენ ახალგაზრდებს რომელიც ესეთი ერთობლიობა გამოიჩინეს და სწორედ 14 ივნისს უნდა შემდგარიყო ანსამბლის საიუბილეო კონცერტი ანსამბლი გახდა 20 წლის და სწორედ ამასთან დაკავშირებით დღევანდელ გადაცემაში მოვიწვიეთ ჩვენ ანსამბლის ვარის ხელმძღვანელი კახა ონაშვილი და მისი წევრი დაარსების დღიდან მართალი ახლა დღეს აღარ არის მაგრამ მასთან მაინც ყოველთვის კონტაქტშია ლაშა ჩხეიძე მოგესალმებით მოგესალმებით მეგობრებო მე მინდა მადლობა მოგახსენოთ მომბრძანებისთვის და ესეც ჩვენს ფენელს ესეც უთხრა რომ ანსამბლი მძლევარი არის ერთ-ერთი საუკეთესო ანსამბლი დღეს თბილისში და მთელ საქართველოში რომელიც ტრადიციულად მიყვება ქართული ხალხური სიმღერის, გალობის და ასევე აკადემიური პროფესიული მუსიკის შესრულებას. მე ვფიქრობ, რომ დღეს მოქმედ ანსამბლებს შორის ანსამბლი მძლევარი არის ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი, რომელიც სათანადო სიმაღლეზე ასრულებს ქართულ ხალხურ სიმღერას, ტრადიციულ გალობას და პროფესიულ სამუსიკო შედევრებს, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება რომ იყოს ჩვენი ძალიან ცნობილი მუსიკა, ასევე ახლა შექმნილი ნაწარმოებები. არ შემიძლია პირადი ემოცია არ გამოვხატო, იმიტომ რომ კახა მახსოვს ძალიან პატარა, ჩემ თვალზე გაიზარდა და დაფრთიანდა და ეხლა რო დავუკვირდი და 20 წელი გავიდა ანსამბლის ვარის შექმნას, იმ გუნია თითქოს გუშინ იყო და თვითონ კახა სულ პატარა ჩვენი ოჯახების სახულობიდან გამომდინარე ჯერ კიდევ სულ ადრე დაფრთიანდა შეიძლება თქოს მართვეში და შეიძლება კახაზე ითქვას ზუსტად მე ჩემი ბავშვობიდან მოვდივარ. გარდა ანსამბლში მოღვაწეობის ამას ოჯახური გენეტიკური ოჯახური სიტუაცია უწყობდა ხელს, იმიტომ რომ ესეთი ცნობილი მომღერლი და მართლაც გამორჩეული მომღერლის ტარილ ონაშვილის ვაჟი გახლავს და ეს მამაშვილი ორივე მართლაც ღირსეულად აგრძელებს იმ საქმეს, ვისაც დაიწყეს თავისი გზა. მოდი მაშინ ასე ვთქვათ, როგორ მოხვედით მძლევარამდე ოჯახით იმ პერიოდებით, რომელიც ქალბატონმა ლალიმ აღწერა, რა თქმა უნდა მართვე, ბატონ ანზორთან ურთიერთობა, მამის განსაკუთრებული სახელი და გვარი დღეს ქართულ ხალხურ სიმღერაში ტარილ ონაშვილი არის იმ უდიდეს მომღერლებთა შორის, რომელიც ჰამლეტ გონაშვილი, სხვა კიდე ძალიან ბევრი ადამიანი, რომელმაც შექმნა თავისი მიმართულება, ჩამოყალიბა სტილი და ამ ყველაფერზე დღეს იზრდებიან ბავშვები. რა თქმა უნდა, როგორ მოხვედით მძლევარამდე? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად აქ ყოველთვის შინაური გარემო ხდება ძალიან თბილი და ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის აქ მოსვლა. თქვენთან ერთად ვქნა სტუდიაში. მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობა და პირველ რიგში მეც მინდა ქალბატონ ლალის დავითთან ხუნდა შეუერთდე იმ სამძიმარს, რაც მოხდა 14 ივნისს. უსამძიმრებ გარდაცვლილს ყველა ოჯახს, ძალიან დიდი ტკივილი იყო. ასე რომ წუხვართ სიტუაციულ ჩვენთანგანი და ნამდვილად შემიძლია ქვე დავამატო ის რომ იუბილე არ ჩატარდა 14-ში ამ გარემოების და წუხილის გამო და მეორე დღეს ჩვენი ანსამბლის უფროსი მომღერლები მხარში იყვნენ, იქ იყვნენ და ნუ თავისთავად ეს ყველა ქართულის მოვალეობა და მოხდა ისე რომ ბუნებრივია განვიცადეთ როგორც იუბილეს არ ჩატარება, ასევე ეს ტრაგედია და მეორე დღეს რო დილით რო ვიკითხე სად იყო ჩემი ბიჭი, ჩემი შვილი, აღმოჩნდა რომ თავის მეგობრებთან ერთად ძლევარის მომღერლებთან ერთად იდგა იმ სადარაჯოზე, სადაც უნდა ყოფილიყო თეორი ქართველი და ეხმარებოდნენ. რა შეეხება ჩვენ ანსამბლს და ჩვენ აი ამ ბავშვობიდან გავლილ წლებს, ნამდვილად დაგეთანხმებით ქალბატონ ლალი, ჩემთვის საამაყო არის და ძალიან ბედნიერება, ძალიან დიდი ბედნიერება იყო ის გავლილი წლები, ის ბავშვობა, რომელიც გავატარე ანსამბლ რუსთავის ხელში, ასე რომ ვთქვათ, ბატონ ანზორის, ბატონ რამინ მიქაბერიძის და იმ კორიფეების არაერთხელ მითქვია და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიტყვი, ამაყი ვარ და ნამდვილად საამაყოა ის, რომ მე მომიწია როგორც მეგობრული ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ასაკიდან გამომდინარე ძალიან დიდი სხვაობა იყო ბატონ ჰამლეტის, ომარ კელაპტრიშვილის
Pando Gugavas, Titeuli, Momgerlis, Romelis, Ansam Gustavši, Ovel Driurat, Ođahevi sa Eseti Urtiertova, da Sihuaruli, Gampirovnebuli, Oda, Ovel Driuri, Šehodrevit, Hetmane Tangada, Sulevit, Ođahevit, da, Zerošulevit, da, Huela, Etatvi Ravit, Etiti Di Ođahevi Ravit, da, Tavistavat, Ačajuli, da, Oveli Šehodra, Simgeris Gareše. Da, dacă vrei, camarjobidan, ai simgheridan, da, dacă vrei, imhela perioada, da, cum am dat saat, hepsituli, da, te-ai lidris, da, am luat și el tatui covid. Da, am, sa se am unodari de asa, im și am cum devit pahare, sa se schelo ne visi cu avul, cartul hahul, simgheri si cu avul, cu iada. Când e vertebul, cum am simat lobat, e teul madgans, rom, medres, angzaze udgevar. Am adlobat tarelul nostru, m-am echem, suntem în mars, am dedicat ulișei, am simgherit și simgherit și cuarul și da, m-am axos, patare pe vicavit, m-am dat ce mi-a dat, odsat stilul de torhmași, simgherit, da, m-am aguasat ulița, are o astu, asakis, sadra, sami odhizli, patare pe vicavit, sami odhizli se vida, am asak mai pși, sulidit, cu el, am patare. Sualul obdit, uite, anđeul te hatavista, va sami ce li zbaus, rogoruna conesi, surul rogor ar conam, dar mi drechile varu, bolum de tu argau, că te tijini ar conam, cum să te di surul conam, nu argam ugudio, dar am tari elita cu agenda, ar ai hlese, un agac, tot este, da, ai am, mi tu metes de da ce mi-ți mgero, da, da, mgeris, da, aia se, șehmat cu bile bulat, a se rotcot, ce. Covel Driurt, Hovrebaši, o, aseti. Mere, scuze, da, patare tata, sahet, moj zic, vei obțosi tari, mere, da, mama, da. Da, e ca ce e, ca ce e, ca ce e, ca da, mama, e ca ce e, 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 ce e, ca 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 ce e, ziritadi aes dagi da ziritadi es gavlena iqo mains mamis mukhriv da shemtkhovashi ansam rustavis garemoebis da situatsiidan qoveldghiuri simgheris foni da tore kha babua papa da bebia ekhlats bebia tsotskhali damcha damcha ase rotskha da tsotskhali qvals ert-erti chveni samaqobebia raqis mkhares kho eristavebis siamaqi ase rotskha da Patare Birovi, avet, șinmou, sulelos, guasavli, da, honor, da, au deodit ase, bebia, șinmou, șinmou, guasavli, guamgere, guamgere. Asero, iho, covel driurat, iho, cen, tsoreba și șeheba simgera asta. Și am de gucă, nabige, viga, da, idga, nabige, da, idga, martueși, martueși, aviza, da, mravali, taoba. Atunci când ai cuvintea ulei, didi si cu arul ei, atunci mi-am dat helul nevaz, da, halhul simgera zeagara, ai sunt aparaki, gada, udgit, nabige. Adamianul bisken, cazul bisken, netmatis pati visem bisken. Da, zustat aia am hela, care mă uibam, gana piroba isro, me eti tsutitat arbi picred din masul, helul ne bisgare, tu n-au copil, ca un helul ne bisgare și un copil. Asta era un act de lept. Sicuarus, în perhul și din gomos, asta s-a scapul, ca un helul singur, sicuarul, da, m-am altă vest, gada ce mă uibam. Da, la șas mi martom, la șaris, adamianul, irveli tritanul, iar isan samtul, e vașita, e si kezi, iar am altă sau țar. Să gândesc la lait, că ni dăm o gătă, bulgur mi-a făcut levarșii, vingerșii, ați fiind mici opanat. Mă găsesc la băut, că de vreodată le dăm la băut, că ni bătău este, este de hot bisea, este de care bisea, este că ni ansamblul este mimart. Că cei care am însulis care mă băbesc, megobarma, că mă lăsi cu bucă, am de nimic, nici când mă lăbesc, ansamblul de levarșii, vine aici, bășo vine, că ni condă. Orive se ertată, se tot tandemi, paușul visele vidan ertat, cu iguarda simbolera, ucraudit gitara se ertat, da, se șim de suprastanic neboda, tu sami vor rotreși. Mi-este de surule, rogam, mi-este uziare, budiam, sikete, ca sikete, tuiton armuci, da, intre, biscamalo beșide. Se tot man mimihuana, șem am oțma, patom locaham, sabed nierot, armuci, da, es minimaluri. Ansamblu.
Iubileta, aseti shekitva mak, tsota probleme bi shegvekna, biletetan dakashvilebi da khomar aris dagegmili kanmeorebiti koncerti, romezeda shevzlebt biletis aghebas. Faktorat vet shevizinet biletebi ro moqtet am koncerts. Abulo. Ეს ერთ-ერთი ის ფაქტია, რომელზეც ძალიან მიჭირს პასუხისგაცემა, რამდენადაც ნამდვილად ვერ ჩავერევი და არ ვიყავ ინფორმირებული, ასე სწრაფად თუ არც ნამდვილად არ მიფიქრია ეს, რომ ასე 20 წუთში, 25 წუთში მე როგორც გამაგებინეს, ძალიან სწრაფად მოხდა ბილეთების შეძენა და სამწუხაროდ მარტო თქვენ არა, ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა, ჩემს ირგვლივ მეგობრებიც, ახლობლებიც. Sada ძალიან დიდი გულშემატკივართა ის ჯარი, რომელიც დარჩა კონცერტის მიღმა, თუმცა ფიქრობთ, არ ვიცით, არის განჯის საკითხი, ჯერჯერობით ძნელი ამ გადაწყვეტილების მიღება, რამდენადაც ერთ პიროვნულად ერთი ადამიანის მისაღები არ არის, აქ მონაწილე არის 60-70 ადამიანი, ამავე დროს ჩემი გუნდი და ყოველას ერთსულოვანი პასუხი მჭირდება, რომ დავაანონსოთ შემდეგ მეორე კონცერტი. ბუნებრივია, ძალიან მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს ამ გულშემატკივრობისთვის, ამ გვერდშიდგომისთვის, ძალიან გვახარებს ჩვენ, მაგრამ სამწუხაროა, უბრალოდ პასუხისგაცემა ძალიან მიჭირს, მარტო თქვენს მიმართ არა, ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც მეკითხება დღემდე, სად შეიძლება იქნება ერთი ბილეთი დაგჭირდეს, იქნება ერთი მოსაწვევი დაგჭირდეს. ნახოთ, გადავხედავ ჩვენ სიტუაციას, შევაჯამებთ რა შეგვიძლია, როგორ შეგვიძლია და იქ მოგახსენებთ. არ შეიძლება, აი სადაც ზარს უპასუხოთ, არ შეიძლება სიხარულით არ აღნიშნო, რომ ასეთი დაინტერესება ფოლკლორული კონცერტის მიმართ. ეს ხაზგასმით ვამბობ ამას, მოჯერ უპასუხოთ ფილმზე, მე კიდე მინდა ჩემი აზრი დავაფიქსირო. დიაკისმენტ. გამარჯობა, გაგატანო ლალი. მივე სამები თქვენ სტუმარს. რაც აი ეს მომენტი როცა სტუმრებს უბრალოდ ბოდიშს ვეხდი. არის მომენტი, როცა იცი ლაპარაკეთ კი, თითქოს დანაშაულად მეკაჩინა და კიდე იფიქრო, მაგრამ ქართველში არის ის რაღაცა სასწაული ძალა, რომელიც გაგრძნობინეს, რა იცი რა იმაზე დიდი გრძნობაც არსებობს. აი დღეს მე ეს ვიგრძენი. მე არ შემეძლო ადამიანერეკა, მე უნდა დამერეკა და მე სურვებია ამ ანსამბლისთვის ბედნიერი და ხანგრძლივი გზა. ბატონო კახა, ერთი ნახალოკელები ხო ვამაყობთ და ვამაყობთ თქვენ და ძალიან მიყვეს ეკა როგორ გაყვა მედიცინას და გეღალატათ თქვენ მედიცინასთან ერთად მღერის მღერის და თანის საყურეობის ეს არ საყურველი და კლავ მინდა იცით აი უკვე თქვენ გამოჩენა მეთერში ქალბატონო ლალი თქვენ დამსახურება ძალიან შეცვალა ჩვენი განწყობა განწყობა მოგვემატა ოპტიმიზმი და მოგვემატა სიხარულის გრძნობა და თქვენნაირი ხალხი არსებობს. აი თქვენნაირი საზოგადოება არსებობს საქართველოში. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ. გისმენთ? ალო? ალო? დიახ, გისმენთ? გამარჯობათ, მიხარჯობები ბატონ კახას, უღრმეს მადლობას მოახდენებ იმ მაღალი შემოქმედებისთვის, რასაც ბატონი კახა და მისი ანსამბლი გვაზიარებს. და მე მაქვს ერთი კონკრეტული შეკითხვა. მე მყავს პატარა ვაჟები და რომელი წლიდან დიდი ხნის ასე თქვა ჩერჩევის და ამორჩევის შედეგად ოჯახმა გადაწყვიტა მის ასაკში მიგვეყვანა ბავშვი და როდი შეიძლება რომელი ასაკიდან და სად უნდა მივიდეს ეს შეიძლება. ბავშვის მიღება ჩვენთან 6 წლიდან ხდება. ძალიან ბევრჯერ ყოფილა ეს კითხვა და ბავშვი კიდე ერთი ზარია და შემდეგ ორივეს ერთად უბას. დიაგნოზმენტ ტელეფონით რეკომენდა. ალ გისმენთ? შეიძლება? დიახ, დიახ, ძანეთ. ძალიან ამიფურია ქართული, მე გატოხებთ ანსამბლ მძლევარის მოყვარული მსმენელი და მინდა თუ შეიძლება რადიოსთან ცოტა შორს დადეკით ცოტათ ის მისმა. ხარ და გავიზიარო რა ჩვენს ერთ ადგას ამ დღეებში და ანსამბლის სასიგადოდ უკაცრად გაიცის, ალბათ თუ შეგეძლებათ კიდე დაგვიკავშირდეთ, კიდე შევახსენებ ჩვენს მენელებს ტელეფონის ნომერს 2-40-91-92 კახათ შეიძლება. დიახ, განმეორდები, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენთან 6 წლიდან ხდება ბავშვის მიღება, თავისთავად თავიდან საწყისი მონაცემები რა ხშირად ისმის კითხვა, ბავშვი უნდა მღეროდეს, უნდა იცოდეს რამდენიმე სიმღერა თუ არა. არ არის საჭირო სიმღერის ან რეპერტუარის ცოდნა, პირველი ნაბიჯები არის რითმი, ინტონაცია, სიზუსტე და ამის შემდეგ თავისთავად მუშაობის პროცესი. რამოდენიმე კატეგორია, რამოდენიმე კიბე არის, ასე რომ დავარქვათ. პირველი არის სმენა, თავისთავად მიღების შემდეგ ჩვენ ვაკვირდებით ბავშვებს
რამდენად მყარია მათი ათვისების უნარი, რამდენად კარგად მოყვება, რამდენად არის შემართული. ნენელა სიყვარული უფრო მეტად მოდის მამაში და ანალოგიურად შემდეგ ყვდგავთ იმ ნაბიჯს, რასაც უკვე რეპერტუარზე გადასვლა ჰქვია და ნენელა ვართულებთ სიმღერებს. კახა, ეხლა ქალბატონებმა რომ დარეკეს თქვენს რომ არის თქვენი ფანი, მე კიდე ყველა აღნიშნათ ასამის მაღალმხატვრული დონე. მე ძალიან კარგი რომ ეს ჩვენი სათქმელი, თქვენ გითქვით რომ ბაქეთო მარ ჩვენ ყველათ არ გვიქვევი, რამსაც ის ანსამბლი იმსახურებს ნამდვილად ქებას და ხოტბადიდებას, ამაში დამეთანხმება თითოეული ჩვენი მსმენელი და ის ხალხი ვინც ასე მიისწრაფის ამ კონცერტისაკენ. აი სწორედ მინდა, მაგას მინდა გაუსვა ხაზი, რომ ანსამბლი აი დაწყების დღიდანვე თავიდანვე ესეთი სერიოზული დამოკიდებულება გამოიჩინეს ხელმძღვანელებმა და ძალიან მალე ესეთი ავტორიტეტი მოიპოვეს და ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ძალიან დინჯა დაკვირვებულად ყოველთვის ხვედრა და ამაღლებდა თავის საშემსრულებლო დონეს. ეს არამარტო საქართველოში არის პოპულარული ეს ანსამბლი, მსოფლიოს თითქმის არ დარჩენილა შეიძლება ეთქვას ქვეყანა, რომელშიც ანსამბლი მძლევარი არ ყოფილა, მიუღია მონაწილეობა კონკურსებში, ფესტივალებზე, იწვევენ ესეთ სერიოზულ ფესტივალზე, როგორც არის მართლმადიდებლური ფესტივალი, სადაც მხოლოდ გამორჩეული ანსამბლები იღებენ მონაწილეობას. ეს ძალიან დიდი დამსახურება, ჩვენ არც კი გვეყოფ არც ერთი გადაცემა და არც რამდენიმე ანსამბლის ღირსება ბაზე და დამსახურებაზე ვილაპარაკოთ. ხა კიდე მსმენელია და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. დიახისმენთ. მოგესალმებით. მადლობა რომ მომეცა საშუალება თქვენს გადაცემაში ჩართვის. ისაც ერთხელმა ის მოსმენი ანსამბლის გამოცდა დავეთანხმა რომ საოცარი ახალგაზრდები არიან და ყოველთვის ვცდილობ არ გამოვაკლდე მათ კონცერტებს. ჩემი პრობლემაც უბილეთობა ამჯერად და უბრალოდ მინდოდა თხოვნის სახით რომ თუ შეიძლება რომ უბილეთოთ დარჩენილები ისე შეგუშვათ დარბაზში რომ თუნდაც ფეხზე დამდგება მაინც მოვისმინოთ თქვენი გამოცდა და რეპერტუარი. აი, კახა, მე მგონია, რომ სპინოს ასე გავაგრძელებ, ალბათ სერიოზულად უნდა იფიქროთ მეორე კონცერტზე, მას ვინც ამისაც ახლა არ მოუწევს. ცითი სიამოვნებით, მაგრამ ასე ასე თქმა მარტი აქ მთელი საორგანიზაციო საკითხებია მისაღები გადასახადები. თუ კი გვისმენენ ორგანიზატორები, ალბათ გაუჩნდათ ექსპერტები. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ისეთი რამ გავაკეთოთ, იწერება ხო კონცერტი საზოგადოებრივმა უწყებლობამ არხით გაიცემა, მაგრამ როდის არ ვიცი, მადლობა გვერდში დგომისთვის და გადაიღებენ თავის თავს. თავარია რომ გადაიღებენ, თავარია რომ ეს ყველაფერი თან ჩაიწერება და შემდეგ ჩვენ მოვიპოვებთ ამ ჩანაწერს და აუცილებლად ჩვენს მსმენელს შევთავაზებთ. ვინც ვერ დაესწრება, ხო სამწუხაროდ ყოველ ვერ დაესწრება, ამიტომ გათვლილია ეს რა თქმა უნდა და ძალიან რთულია მეორე სოლო კონცერტის ესე მიყოლებით ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული. მიყოლებით არ შეიძლება შემოდგომას. არა, შემოდგომა ეს ის პერიოდია, როცა ანსამბლის ფესტივალები ხო არა, ბრუნდებიან ერთ მხრივ მუტაციის პერიოდი, როგორც კი მომღერალი შეისვენებს დიდი ხნით, ეს უკვე ორი თვე საკმაოდ დიდი პერიოდია, სექტემბერში აწყობის პერიოდია, ასე რომ ვთქვათ, მუშაობის ძალიან დიდი ძალისხმევა საჭირო. ჩვენ ახლა ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი, მოისმინოთ სიმღერა და კიდე სალაპარაკო ბევრი გვაქვს დამთვილად. თუ შეიძლება ვთხოვოთ ჩვენს ხმის რეჟისორს სიმღერა აყიში შემოგთავაზოს. Bye.
ახლა ჩვენ მოვისმინეთ პროფესორი სიმღერა აგაში და ერთი ორი სიტყვა მინდა რეპერტუარზე ვილაპარაკოთ. ამითაც გამორჩეული ანსამბლი მძლევარი, თავისაკუთარი ხელწერა აქვს, რა თქმა უნდა, და ყველა თავის ინდივიდუალური დამოკიდებულება. თითქმის ყველა ჟანრის სიმღერას ასრულებს და ჯერ მოდი სადამ საუბარს გავაგრძელებთ, ისე მსმენელია და ნუ დავწყვეტ ავდგოს დიაღისმენ. მოგესალმებით. გისმენთ ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე დიდი მსმენელი ვარ თქვენი და მაინტერესებს ანსამბლის თუ აქვთ ჩანაწერები დისკების და სად შეიძლება ამ დისკების შეძენა. ეს საბედნიერო დისკები მართლაც. მე ჩვენ იმ ჩანაწერებს რომელსაც ისმენთ, სწორედ ამ დიდი ალბომიდან არის და გთხოვთ რომ სანამ თქვენ პასუხს სხვა გაგცემდეთ ამ პარემ ჩვენ შეგვიძლია ვანახოთ კიდევაც საკმაოდ სერიოზული გამოცემა, თუ ორსები 8 კომპოზიცია 10 CD არის, ეს არის მთელი ჩვენი შემოქმედების 20 წლის განმავლობაში ჩვენი ჩანაწერები, ჩვენი დისკები, ჩვენი აუდიო ვიდეო ალბომი, ასე რომ ვთქვათ, გამოუშვით ამ საიუბილეო დღისთვის, ამ კონცერტისთვის წიგნი თავისი ისტორიით, თავისი დისკებით, 10 დისკიანი არის, როგორც მოგახსენეთ, და ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადავხდი კულტურის სამინისტროს გვერდშიდგომისთვის, მინის ბატონ მიხეილ გიორგაძეს უღმესი მადლობა, ამ გულშიდგომისთვის მადლობა სანო სტუდიას ასეთი ლამაზი წიგნისთვის, ასე რომ მთელი ეს შემოქმედება არის მოთავსებული ამ ალბომში, ეს არის ჩვენი გული და სული, ჩვენი მთელი წლების შემოქმედება, საამაყოა ჩვენთვისაც და ისტორია თითეულის ოჯახში, ჩვენი მომღელების ოჯახში დევს ეს და მრავალი წლების განმავლობაში სიამოვნებით მოისმენს ყველა ის მომღერალი, რომელმაც გაიარა მძლევარის ხელში. და რაც შეეხება გაყიდვას, სამწუხაროდ ჩვენ ამას ავყიდით, საჩუქრად ვაძლევთ მომავალთაობებს. ნამდვილად არა გვაქვს სურვილი, რომ ეს დისკები სარეალიზაციოთ. მაგრამ საერთოდ თქვენ იყიდება დისკები მძლევარის? არ იყიდება, ყოველ შემთხვევაში ესე საჩუქრად. არა, წინა გამოცემული დისკებზე ვამბობ. პრობლემაა თბილისში ფოლკლორული დისკების გაყიდვა, აქედან დავიწყოთ, მაგრამ ყოველთვის მომხრე ვიყავი იმისი, რომ მე საჩუქრად გადამეცა ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც დაინტერესებულია და ვისაც უყვარს ქართული ხალხური სიმღერა, ასე რომ მაგასა ყიდვა გაყიდვის კუთხით არ უყურებთ არასოდეს ამ შემოქმედებას. კახა, რაც მთავარია, უნდა აღინიშნოს დღეს ჩვენ ანსამბლებში, შესაძაც ვისმენთ ვაშთა ფოლკლორულ ანსამბლებს, სხვადასხვა კოლექტივებს, არც თუ ისე ხშირია ამ ანსამბლებში გარდა ხალხური სიმღერისა და გალობისა კლასიკური ნაწარმოებები. და რაც მთავარია, ამ ყველაფერს უნდა სათანადო შესრულება, ისე რომ ხა აიღო კონკრეტული რაც საგუნდო ნაწარმოები და შეასრულო, ამას თავისი აზროვნება ჭირდება, თავისი გაზრდა ჭირდება, გამოცდილება და ბევრი სხვა ის, რაც შემსრულებელს, ხელმძღვანელს, რა თქმა უნდა, ვიცით რომ ეს ყველაფერი აქვს, მაგრამ შემსრულებელს სხვანაირი აზროვნება და დაფიქრება ჭირდება ამ ყველაფერს, ამიტომ რომ რთულია ძალიან, როცა პატარა ბიჭები, ვაჟები შეეჭიდებიან დიდი ფორმის ნაწარმოებს, ასე ვთქვით. როგორ მოხდა ეს ყველაფერი, თქვენ არაჩვეულებრივად ასრულებთ კლასიკურ საგუნდო ნაწარმოებს? მადლობა შეფასებით. მით უმეტეს იმის და მარტივ რომ ხალხურთან ერთად ღერით და ეს გადაწყობა ცოტა რთულია. კი ბატონო, მეშკე თანხმებით. ჩვენი თავისთავად მთელი ეს შემოქმედება, მთელი ეს 90%, ასე რომ ვთქვათ, არის ქართული ხალხური სიმღერის რეპერტუარით სავსე, ნუ ძირი და ფესვი არის ქართული ხალხური სიმღერა თავისთავად მოიხსენებათ. 200-მდე სიმღერა გვაქვს ჩვენ სხვადასხვა ჟანრის, სხვადასხვა კუთხის, საკმაოდ რთული სახასიათო სიმღერებიც ასევე. და მოხდა ისე, რომ ავსტრიიდან მოწვევა მოგვივიდა ზალცბურგიდან, მოცარტის 250 წლის იუბილეზე ანსამბლევარს და მოგთხოვეს ხალხურ სიმღერებთან ერთად ასევე შეგვესრულებინა კლასიკური ნაწარმოებები. და რამოდენიმე სიტყვა კიდე ერთი ზარი გუბში. ალო. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობა. ძალიან დიდი სიმპათია, პატივისცემა მინდა გამოვხატო თქვენს მიმართ, თქვენი ანსამბლის მიმართ, რომელიც უკვე ამდენი წელი ასეთ კარგ საქმეს აკეთებს უდაოდ და ნამდვილად ქართული ხალხური სიმღერის
ისეთი პროპაგანდა, ისეთ გადაცემა თაობიდან თაობას, ეს ძალიან დიდი საქმეა ნამდვილად და უპირველესად კიდევ იმიტომ, რომ ამდენი ახალგაზრდა ყმაწვილის სწორგზაზე დაყენება, ეს უდაოდ, ეს მარტო ჩემი აზრი არ არის რა საკვირველია. კარგია იმიტომ, რომ ეს ახალგაზრდები, ეს ყმაწვილები პირველ რიგში ნამდვილ კარგ ქართველ აშკაცებად გაიზრდებიან და ამასთან ერთად თავიანთ მომავალთაობას გადასცემენ ქართული ხალხური სიმღერის სიყვარულს. მჯერა რომ ეს ასე იქნება, მე შეკითხვა თქვენთან არ მაქვს. დიდი მადლობა. გავაგრძელებ მაშინ თემას. ზუსტად ამან განაპირობა ჩვენი კლასიკურ ნაწარმოებებზე და რეპერტუარზე გადასვლა და პირველივე შეხება იყო რადიკალურად საწინააღმდეგო, ასე რომ ვთქვათ, თავისთავად ახლა ხალხურ სიმღერას არ ჭირდება არანაირი მანერა და არანაირი მანერის დახვეწა კლასიკურად და გაგვიძინეთ და პირველივე შეხება ძალიან ესე ღია და ხალხური მანერით ბუნებრივად ვერ შეასრულებ, მოცარტს ვერ შეასრულებ ბახს ასე შემდეგ. დავიწყეთ გამღერებები, დავიწყეთ მანერაზე მუშაობა. საკმაოდ დიდძალი შრომა და ენერგია ჩავდე თამაში და ბიჭების გვერდში დგომით, მართლა არის რა მეორე მხარე, რა შეიძლება საერთოდ არ უნდა გუნდს, საერთოდ არ უნდა მომღერას, მაგრამ ისე ერთ სულოვნად გადავდით ეს ნაბიჯი და იმდენად ინტენსიური მუშაობით მივაღწიეთ იმ მანერას. დღეს ახლა შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცა გამოგვდის და ეს უკვე მსმენელმა განსაჯოს, ბიჭებს შეუძლიათ საკმაოდ ბევრი ნაწარმოები შესრულება და აქვე აღვნიშნავთ, ჩვენ რეპერტუარში მრავლად არის ქართველ კომპოზიტორების და ასე უცხო კომპოზიტორების ნაწარმოებები, მაგალითად ქართველ კომპოზიტორების ნიკო სულხანიშვილის, ოთარ თაქთაქიშვილის, იოსებ კეჭაყმაძის, მამია ხატელიშვილის, ვახტანგ კახიძის, მიშა მდინარაძის, კი ნანა გველესიანის, თამარ სალუქვაძის, ჩვენ მოვისმინეთ პირველივე ნაწარმოები, თამარ სალუქვაძის შესანიშნავი სიმღერა. ასე რომ საკმაოდ ჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ასევე შემსრულებლებთან, ბატონ პატა ბურჭულაძესთან, ასევე ალეკო ხომერიკთან და იმ თამარ გვერდწითთან. თქვენ წარმოიდგინეთ ხა ჟანრო ბრივათაც ირმა სოხაძესთან, ნატო კლასიკური არა აქვს საესტრადო სიმღერებსაც იყო ლაპარაკი, ნატო მეტონიძესთან შესრულებული ლიზა ბაგრატიონის, მე ვახტანგ კახიძის სრულეს ნაწარმოებში მიიღეთ მონაწილეობა. კი, საშობაო ტრილოგია, რომელიც შევასრულეთ ჩვენ შვეიცარიაში ჩასაბესასულე ორკესტრთან ერთად. ასე რომ ორკესტრებთანაც, ასევე ბატონ ვახტანგ კახიძესთან, ნიკოლოზ რაჭველის ორკესტრთან ხშირად გვიწევს გამოსვლა. ასე რომ რაღაც ორ ფრონტზე ბრძოლა და აი ზუსტად ამის შედეგი იყო ის, რომ მოგვესინჯა ძალები და იუბილე გადაწყვეტილება მიგვეღო არა მარტო ერთი მხრით მხოლოდ ფოლკლორული ნიმუშებით, არამედ კლასიკური და ისე დაყოფთ თქვენ ამას ერთ განყოფილება და ეთმობა ხალხურზე მეორე პროფესორს. აი ზუსტად ამაზე მინდოდა მესაუბრა და მეთქვა, ორი განყოფილება არის. პირველი არის უფთა საკონცერტო, რომელიც კონცერტის ხაზს გაატარებს. ეს არის მხოლოდ კლასიკური ნაწარმოებები, საკმაოდ საინტერესო ნაწარმოებები, ქაბატონ რუსუდან ხორავას რამოდენიმე ნაწარმოებიც არის იმ გარდა იმ კომპოზიტორების, რაც ჩამოვთვალეთ, ძალიან ლამაზი და ხარში დგომას გამოხატავს ყოველდღიური სიმადლიერების ცნობითაც ვართ ის მიმართ. და ასევე მოლოცვები პოლონეთიდან, უკრაინიდან, მოლდოვეთიდან ჩვენი ნასწავლის სიმღერები გვიწევს, ჩვენ ჩასვლა იქ და გაკვეთილების ჩატარება. მართლა საამაყოა ის, რომ უცხოელები საკმაოდ დიდი ინტერესი ჩენენ ამ ქართული ხალხური სიმღერის მიმართ. ამაზეც მინდა ვისაუბროთ. მეორე განყოფილება ხალხური, ხუთი თაობა გამო. და ის თქვენ ხო შედარებით გვიან დაიწყეთ კლასიკურთან შეხება, ხო? აი ლაშას თუ მოსწევი ეს რა ნამდვილად არა, თუმცა ეს პეური რომ შეიძლება შემიძლია თქვა თავად კახაზე, მის ოჯახზე, მის ხელმძღვანელობაზე, როგორ ხელმძღვანელობს ამ ანსამბლს, როგორ მოიყვანა აქამდე იმ პერიოდზე, როცა ჩვენ ვიყავით, ჩვენი უფროსი თაობა, პირველი თაობა, ჩვენი თაობა პრინციპში დაახლოებით 10 წლეულზე მეტია წარმოსულები ვართ უკვე ანსამბლიდან. მაგრამ მაინც არ წვეთ ურთიერთობა სიმღერასთან. გამოდინარე, კი ბატონო, უბრალოდ ასაკი მოგვემატა და სხვა ვალდებულებები ქონდა ცხოვრებაში უკვე წინ. ბუნებრივი არ წვეთ ურთიერთობას კახასთან, მის ოჯახთან, მის შემოქმედებასთან და საქმიანობასთან. ასევე არ შეგვიწყვეტია დიდ ნაწილს სიმღერასთან შეხება, ასე ვთქვა, და იმ საქმიანობასთან ერთად არ მოწყვეტილ ვართ ამ ძირითად რაღაც სულიერ მიმართულებას, რაც ქართულს უნდა ქონდეს. და ღერით კიდე მოყვარულთან ანსამბლს შევხვდით, თქვენი სტომარიც. კი ბატონო, კი ბატონო. და ერთს კიდე
de vidrește simară și ectavaze, de aici sunt am simțit sau că mi-ti te ulirom, ca hai, ide vești, marșa țalian sa interesă purcele, că nici măcar de visi srom, ad are master clase în țalian pe orică canaș. De aici mă uiți, ia ce, ramudem în cuvânt, mi-s gundeptan, adre, rustavis, perioada ce, mi-l rustavșim gărodi, am unde mi-a cotilit, mă uiți, ia batona în zorta, în dreptat, saprangheci, englișii, ai am bolut lepsi cu ucrainis, rusetis, moldovetis, bulgaretis, polonetis, gundeptan, da, n-am dulat sasiharul lui, ispactiro. Rikshem trăiește și festivalul de ansamblele varsroițe, odne, kitul odne, tuic nebu de emisia și leboru, ca tu ca hul simbera e sau da de esi. O prioritate e matic ce am osulit, da, poleze didi amuțane, a se rotcat, a gaur urebne nimas o tavis aredginat, regulz quadromeni mecanism musicalului hare. Ara, cartul Hahul Singura, Rodisikneba, Rodisikneba, da, Gagotili, Rodisik Saulidnen, da, Imhela, Iho, Mothona, Aranaida, Tarkma, Opin Level, da, Iho, Izmisurul, concretul, Tim Khanashi, da, Imhela, Chichasul, Iho, Romel Mečmetagani, da, Esaula, Isimbere, Birac, Ramaz, da, Okma, Opin Level, Vizgun, Vagamovic, ja, Imperietic, Vizgamo, Lubeš. Asero, Vagzele, Čen, Urtiertova, Zalian, Beuri, Megobari, Kosut, Hoči, Ukve, Zalian, Čidro, Urtiertova, Vagzum, Raval, Gundstan, Asero, Visurueb, Diro, Mavici, Gurčit, Goma, Opili, Oisetiro, Isgundevi, Čamosul, Uneda. Soc hlata se ceagoet arebine, ara milocuit, da, ara ceanat arebine, da, ara ise. Ceagoet arebine, concertul, da, e nahat, ma urebes, ramdenat, uhuartata, ramdenat, argata surleben, am atunci nimușeps, cartul simbolist. Mă uit sinut, ertet din azar, mă uit sinut, corali, romis autoris, ca hlot, Mihail Dinaradze, es aris. Nazar Mobi Romelic specialul Rocheik, na filmistul Iskalubis Raindebi, Romulus Asrulebs, ansamblul Slevari, Mariam Rovinișului, da, Mei Mihail Javahișului. Mă uit sinut, așa, am detectat unde biti tot a drug ceva, care se miște Asrulebonte. Ca am văzut, am văzut aceste tendințe a rupurii polos, când se potrivit să văd ansamblebis concert, rom, orice ce aveți cam orice, oltit, mum, realitate, nu ți-e vedhome, simre, ițe, venan, pentru că n-am savs, acum s-a lini din pupune, pe cald, taril, o nașiuli. Homar, că ne vedem concert, ești toplu, că am văzut, taril, s-a ce ești toplu, concert. N-am dulat, beus, vermugah, se ne, pentru că am denat, vito, e surprizat, pirul e gangopile, bași, da, surprize, ești mai curând, da, mi-au regangopile, bași, da, au țile, bla, da, nu prea Ariel în zilele vartane, Ariel este Tavriaris, Tavșim zgomul meu era lui Asero, dar Hemzuanelit Asero, Asero, Ariel este Sulilit, Zalian Didic Neba, am concert și, da, Molodinic ide, ma urebliz, da, Asero e Cueni, da, Muhtiari, Zalian Argi, da, mama o tau bisez, da, pira, da, ce am tu sa, o să Ariel îmi greris, cer de vitic, cu el. Da, usunet, folosă. Da, usunet, arvița, cât chivata, nu gheta, cu el. Da, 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 da,
picrop tauzogava tudganan tavis shvilebs, imito rom kartul khelomnebas kartul ქართული ერის იმ საგანძურს აზიარონ, რასაც ქართული ხალხური სიმღერა გალობა ქვია. Ნამდვილად. ეს არის ძალიან დიდი ჯარი, იმიტომ რომ ის შედეგი, რაც თქვენ გაქვთ, ეს არის ამბიჯების დამსახურება, თქვენი დამსახურება, ეს არის ცალკე სასაუბრო თემა, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი შრომა. მაგრამ ის ბიჭები რომ არიყვნენ, იმ მშობლები რომ არიყვნენ, ალბათ ვერ მიაღწევდით ამდენს. Ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობა მინდა გადაუხადო ყველა მშობელს, ვინც მოიყვანა ჩვენთან, გამოხატა ის ნდობის ფაქტორი და ჩაგვაბარა თავის შვილი. მე ნამდვილად ვიტყვი, ასე ემოციურად, ამბიციურადაც შემიძლია ვთქვა, დაარსებიდან 93 წელს დაარსდა სხვათაშორის ანსამბლი, იქიდან სანამ ფეხი აიდგა უკვე 95 წლიდან დავთვალეთ ეს 20 წელი, ასე რომ ვთქვათ, იყო საკმაოდ რთული პერიოდი და ძალიან ძნელი იყო ცხოვრებაც კი და თავის გადარჩენაც კი. აი იქიდან მოყოლებული ჩემი მშობლები, მოსწავლეები, მშობლები, ჩემ მშობლებს ვეძახდი, ჩემი ოჯახის წევრები არიან ნამდვილად, დამეთანხმება ლაშა, ჩვენი მეგობარი. 100% გვედნია მხარში რა. არა რეპეტიციის გასცენა, არა წინააღმდეგობა, არაფერი და დღესაც ამაყად შემიძლია ვთქვა, ამაყები ვართ, იმით რომ მშობლები ეცულოვნად გვიდგას გვერდში და რო არა მშობლების ეს გვერდში დგომა, ბუნებრივია, აქამდე ვერ მოვიდოდით ეს ერთი, ვერ მივახცევდი თქვა რაღაც ნაბიჯებს, რაც გაგვიკეთებია ამდენ წლების განმავლობაში. ვერ გავაკეთებდით ამ ვერ გამოუშვებდით თავისთავად ამ წიგს და ვერ გავაკეთებდით ამ კონცერტს, რასაც მძლევარის 20 წლის საიუბილეო კონცერტი ქვია. ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მივალყო და მე პირველ რიგში ბოთის მოვიხდი ჩვენი სპინელის წინაშე, რომ ნაწარმოების მოსმენის საშუალება არ მივეცნეთ, უკვე დროში ვერ მეტევით. გარდა იმისა, ბევრია სალაპარაკო კახას კიდე აქვს შექმნილი ანსამბლები, უფროსი თაობა, ასევე ცხეთაში გაყავთ ანსამბლი, ასევე ოპერის თეატრში, ისე რომ ბევრია სალაპარაკო ონაშვილების საქმიანობაზე. ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ მომავალში კიდე შევხვდებით, კიდე ბევრჯერ ვისაუბრებით და ჩვენ ასე გავახარეთ ჩვენ სმენელს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. წარმატებას გისურვებთ კიდევ ერთხელ. წარმატება მინდა გისურვოთ. დროებით მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით. Чакрула.